Ne, çem Putin sahşi, çem ridoriyazı. Ağabeyi, şimdi biz aşinem. Ama şimdi bu sami örneği şimdi bu. Bir veli klasi şimdi bu. Klasi şimdi bu. Ari Palestines. Projektiz, gagete bas Ari Palestines. Tam o biz ne ve bas arkitektörü denen meriyle. Ari Palestines kolu da kolu şey problemi bas. Ama şimdi şey problemi bak. Ağuzan ve de hukuk idres vadaşı. Kanunu istanakın ona bir veru. Pasuhi. Tu იყო ვარყოფითი პასუხი, რატო იყო ვარყოფითი პასუხი, ან დადებითი, ან დადებითი პასუხი თუ არ არის ხუდრეში, არანაირი პასუხი ითვლება დადებით პასუხი. Ну, будемრივე ჩვენ ხუდრეში. А ვიცი ახლა, будемრივია თუ არა, будемრივი ნახე შეგან მიგეღო თუ იყო რანე პრობლემა და მიიღო პასუხი. პასუხი არ მიიღე და დაგეძებ ჩვენ გლობა. ახლობით ორი კვირის შემდეგ, როცა ჩვენ აღვე ამაშენე მონჯავამას და მირეკა ტელეფონზე, რომ ეს მე რაღაცა თურმე უსახური რაღაცა ამიშენებია, იქ რაღაცა უკანონოდ ამიშენებია, რაღაცა მე იქა საშინელება, რაღაცა ისეთი რომ პეიზაჟი და არქიტექტურის რაღაც დავარღვია იქ რაღაც, რა ვიცი მე, ხედები და ნუ და მომთხოვოთ ეს და მომთხოვოთ კატეგორიულად ხო მომთხოვოთ დაანგრეო. პირადად მითხრო და ანგრეო, რა აშენეო იქაო ასხოთ გავეცი რომ უსახური მან თავის სახში მოიკითხოს და თავის სახში ნახოს, ჩემ სახში უსახურია და მე რაცაც მომწონს, ის მე მომწონს და ვინმეს თუ უსახურია ჩემი საქმე ეს არა და მე ვთქვა რომ ეს არის ყველაფერი კანონიერად დაშენებული, კანონიერად გაკეთებული და მე არ დავანდება. კიდევ რა მითხრა რომ ჩვენ ვიქაო ვაშენებთ რესტორანშო და ესო შენიო თავლავი ხო გიშლისო ხელსო. ნუ ხარი ასო ჩემ მიწაზე ჩემი ის ნება რასაც მე ავაშენ კანონი მაძლევს ამის უფლებას და თუ ვიღაც აშენებს რესტორანს, ნუ აშენოთ რესტორანი. ჩვენ ვინა? არ ვერ გავიდა ჩვენო აშენებთო იქაო ზანიჩეთ დიდი რესტორანი აშენდეს უნდა იქაო შენო ჩვენო გიშლიო ხელს. აი ჩვენ ვერ გავიგებინ. შენო სამართლებრივად მე შენო იმას რო გაგირჩევდო, ნუ ანუ გაგგებითო და როგორ არის როგორც მუხარა იყო, პირდაპირ მუხარა იყო. აბა მუხარა არა, მაინც შენო კანონის ენით დაგელაპარაკებდი. რატომა დამელაპარაკე? თუ მე ვარღვე, მაშინ კანონით მელაპარაკე. თუ მე არ ვარღვე, მაშინ რას მემუგრებ კანონით? ანუ კაცმა გამოიყენა კანონი, გამოიყენა, ანუ გადაამეტა თავისი უფლება, მოსილება და უბრალო მოქალაქე დააშანტაჟა იმით, რომ მე ვარ დღეს ხელმწიფე, მე ვარ დღეს კანონი, მე ვარ დღეს ხელისუფალი და მე რაცაც შემიძლია იმას გაიგეთებ. ანუ ის რომელიც მე კანონი არ მეხებოდა, ის კანონი გამოიყენა და ის გამოიყენა ის რომ ის არის დღეს თანამდებობის პირი და გამოიყენა ისე დამისერო ჯარიმა. ახლა ერთი ამბავი. რა? აი პირდაპირ გეუბნებით, კი არ მოვიდნენ, მომივარდა რაღაცა ასეთი ზედამხედველობის სამსახურის უფროსი აკობია. იტო ახლა რაღაც ბიჭი მოვიდა და კატეგორიულად გამიცხადა რომ მე ასე უნდა დავშალო, დავანგრიო. ნუ ნებრივი შევეკითხე რატო? ნუ ჩვენ თურმე ჩვენ დავარღვიეთ რაღაც წესები, დავარღვიეთ რაღაც არ ვიცი რა და მოიყვანა დაიბარა იქ საბო აი ჩემ ფანტასტებით დაიბარა არქიტექტორის არ ვიცი ფრედის ის ორი შემსრულებელი იყო თუ გახსოვთ სახელდაბარი? აი კი, ადამიანი ახლა და კატეგორიულად მე ლაშემ ახლა მე თურმე იმ ლაშას უნდა მოეწერა ხუთი დღის ვადაში ჩემთვის თუ რაღაც იყო და ნუ ბუნებრივია არისო კანონდარღვევა და ლაშას არ მოუწერია ჩემთვის არაფერი. Ну я погубиам вас. А образда, а упира, ну а састрафот, ну амзаде цели да цели. სასტრაფოდ ჩემთვის უნდა გამოიგზავნა წერი. და მეორე მითხეს რომ თურმე ის რაც წინ გადის წყალი, რომ ის არის დინარე და დინარედან უნდა იყოს მოშორებით 10 მეტრი აშენებული შენობა. Ну, მე პასუხად მივწერე რომ ხუთი დღე თქვენ გეძლებოდა ზუსტად იმისთვის რომ ეს უნდა განეხილათ, ეს უნდა შეესწავლათ ეს საკითხი და მომწეროთ ჩემთვის 5 მეტრი უნდა დამიშვებია თუ 10 მეტრი უნდა გეთქვა. და ხო, და გამომიწერეს 1000 ლარიანი ჯარიმა. Ну, ის რაც გამომიწერეს მე 1000 ლარიანი ჯარიმა იმ კანონის და იმ წესების თანახმად, რასაც აღმოგვდა ეს ჯარიმა, ეს არის საერთო სულები. ეს ჯარიმა ეკუთვნის ანუ უკვე მეორე მესამე კლასის შენობას და ეკუთვნის თუ რაღაც საფხეს უქმნის ადამიანის სიცოცხლეს, ან არის რადიოაქტიური, ან არის რაღაც ქიმიური, ну, ჩამოთვალია თუ არა, ბოლო-ბოლო არის სამეურნეო ნაგებობა, რაც ორი ცხენი ყავს შეყვანილი და რაც
ნივთები რაღაც ბარი ლაფათქა ნუ რა რა რაღაცე მიწუია რა ახლა ხო მინდა რა რა სასხალს შევინახო ეზოში რა თქმა უნდა გავასაჩივრეს განაცხადებები და შევიდადეთ ამ ჩვენ ფოტოს სამართლოში განაცხადება შევედით საჩივარი ექვსჯერ ჩაატარა ფოტოს სამართლო ექვსჯერ ჩაატარა ხომ ანუ ასეთ საქმეზე საერთოდ ასეთ საქმეზე საერთოდ არ დარდება ხომ თუ ყველაფერი დაგრეულია ნუ დაგრეულია არა ანუ საქმე მივიდა იქამდე რომ მან მიწერა წერილები სამსამინისტროს ეს ბუნების დაცვის ბუნების და გარემოს სამინისტროს მე კიდე ვიღაცას და ბათუმში მიწერა კიდე რაღაც ორგანიზაცია არის რომ გაერკვია რაში რა უნდა რაში უნდა გაგრეულიყო ანუ ის წყალი რომელიც არის გიდროტექნიკური ნაგებობა ის რა არის არხია თუ მდინარეა და რატო ანუ თუ გეცინება და რა თქმა უნდა საპირალიო მიხოცა საპირალიო რა ასეთი მოსამართლეა რა მეექვსეს ხომ შემდეგ და ადგილის დათვალიერების შემდეგ წარმოიდგინეთ ადგილი და ათვალიერა რომ დათვალიერებულიყო რომ რა არის სამინისტროს განა პასუხი მიიღო და მინისტრო მიიღო პასუხი რომ ის არის ბატონო არხი თქვენ მოსამართლისთვის არ იყო ეს საკმარისი ვინ იყო მოსამართლეობაც რა? თავმჯდომარეო არ. ნადარაი. ნადარო, ნადარაი, ნადარაია. და ბოლო ნადარაიამ გამოიტანა ძალიან ბრძენი დასკვნა, რომ რა თქმა უნდაო, ეს არისო ხელოვნურად გათხრილი არხი, მაგრამ იმის გამო რომ იმ არხშიო ჩაიდინება მდინარე კაპარჭინის წყალი, ეს უნდა ჩაითვალოს როგორც მდინარე. ის არის არხი, არხიდან 6 მეტრში უნდა იყოს აშენებული, რაცა 6 მეტრში აშენებულია ის. და ის თუ არის მდინარე, მდინარიდან 10 მეტრში უნდა იყოს აშენებული. და ამიტომ ჩვენ გავამდინარეთ ეს არხი, ეს გადავაკეთა, გადააკეთა მოსამართლემ, ბატონო, ეს არის ჩემი დროს. ნუ ახლა მე ვერ მირეკავდე, მაგრამ დაურიგეს შემახლობელს, ჩემს სიძეს და ვანო საქინაზე, პირდაპირ ხოლო ფული ახთანგიმო დაგვეხმაროსო არჩევნებშიო. Ну, разец мне пасуха გავეცი ასეთი რამ, რომ რამდენი გინდა 10000 ლარი გინდაო. ხო, ძალიან კარგი თუ გინდა. მაგრამ ასეთი პასუხი გავეცი, რომ თქვენ 10000 ლარის უკვე წაიღეთ შემდგომ. гараჟი დამინგრიეს. აბა, მე ამ საში гараჟი მომდა. და ხო თავასაც მედავები ხარ, თქვენი 10000. წავიდა მე 4. და დაიდეთ დახარჯავე, დახარჯეთ მე 4 თქვენი ლიმიტი და აგლა კიდე რა გინდა. ეს საუბარი გაიგო თემო საგიშვილმა. იქ ესწრებოდა გურამი ციტილაშვილი შეესწრებოდა, ვანო საგინაძე ესწრებოდა ამ საუბარს და ჩვენი არშემგარი დეპუტატი ბატონო საგიშვილი. ხო და საგიშვილმა ეს ამბავი რო გაიგო, ეს ამბავი რო გაიგო, აი წამოხდა კაცი და თქვენო იქაო რა აშენეთო. მეო იქაო რესტორანს ვაშენებო, 9 მილიონი ლარი მაქვსო და სახარჯიო თუ დავხარჯიო უკვეო და თქვენ იქაო ცხენები ყავსო და იქაო აბინძურებთო და სუნიაო და კაპარჭინასო მდინარეს აბინძურებთო და ელი ამბავია და ხელს მიშლის და უკანონოდან დაანგრიოთო. ანუ აქედან მე გამოვიტანე დასკვნა რომ ლიმონჯავა, ანუ სარიშვილის ინტერესიც იყო. Ну, албат კიდევ რომ აპირებთ ახლა прокуратураში უნდა შევიდანო დაუცილებლად, ახლა, იმიტომ რომ ეს იყო შანტაჟი, და მე უნდა ახლა ვამკიცო, რომ მე არ მაქვს ხუსი. მაგრამ გამომიწერა მე ჯარიმა და რა გეკუთინა და მე უნდა ახლა ვამკიცო, რომ ეს ჯარიმა მე არ მეკუთვნის. მე რა უნდა ვამკიცო? ამკიცო ახლა прокуратура, იმიტომ რომ ის პირდაპირ შანტაჟი. ანუ იგივე შეშენების ის არის მეთოდი, რომ